ეს ვიდეო ავიყვანოთ ტრადიციულად 421 ლაიქზე, ვიცი რომ შეგვიძლია. Don't serve no soda my warrior's hands on the motherfucker boda heavy engine hum on a honda jibebitsa ესე იგი პირველი რასაც ვაკეთებთ საგნამუშოთ unit-ში შევალთ მანამდე უნდა გავხსნათ ჩვენი ტრელო და ესე გამოიყურება ჩვენი ბორდი. მოკლედ ეს არის მთავარი ყველა იდეაში ტასკი, რის მიხედვითაც ვაკეთებ თამაში ყველაფერს, ანუ ამის მენეჯმენტსაც მე ვაკეთებ რომე თავარი მე ვარ. და ნუ უცებ რო ახსნათ, გვაქ პირველი სვეტი თოდო, ანჰოლდი, work in progress-ი და დანი. ესე იგი თოდოში არის ყველა დარეგისტრირებული ტასკი, ფიჩერი თუ ბაგი, რომელიც უნდა გავაკეთო. ანჰოლდში ვაგდებ მაშინ, როცა ვაკეთები და რაიმე ესეთი პრობლემა შემიქნა, რასაც არ ვიცი, ახლა ვერ გავაკეთებდათ, რო ვარ დავკარგო სხვაზე, უნდა გადავიდე, ამიტომ ანჰოლდში ვაგდებ. Work in progress-ი არის ის კონკრეტული თოდო, რომელსაც ვაკეთებ და დანში არის უკვე გაკეთებულები. ეს ხაზები ნიშნავს მწვანე, რომ ტასკია, ანუ ახალი ფიჩერია და სამატებელი, წითელი ნიშნავს, რომ ბაგია და ყვითელი ჩენჯია. ანუ არსებულ ფიჩერში უბრალოდ რომ რაღაცის შეცვლა მინდა, აი ამას ნიშნავს ეს. და ახლა გვაქვს გასაკეთებელი, მაღაროს მოდელი, ასე რომ ვთქვათ, და აბა შევედით unit-ში. ესე იგი პირველი მნიშვნელოვანი სიახლე არის ის, რომ დავამატე ხმები, კონკრეტულად როცა ბუჩქში გაივლი, აკეთებ შეიქ ანიმაციას და გამოსცემს ხმებს და ასევე მინდორზე, მინდორის ნაბიჯების ხმები და ბილიკზე ბილიკის. ხოლო შემდეგი ფიჩერი, რაც დავამატე, რაც ვფიქრობ, რომ ყველა ტოპდაუნის თამაშის ერთ-ერთი მთავარი დეტალია, ის რომ ობიექტი, რომელიც პლეიერს ეფარება და მის უკან ვართ, ობიექტის სიმკრთალე შეიცვალოს. ამიტომ შედეგი თქვენ თვითონ ნახეთ. მოკლედ mind blows დროა. ერთი შეხედვით ეს პატარა უწინარი ფუნქცია, უბრალოდ ხის უკან მიდის პლეიერი, ხემკრთალდება, გამოდის, ისე უბრუნდება, ისე უფერთა გამას. მოდი ვნახოთ ღრმად რა ხდება და რა პროცესები მიმდინარეობს. მოკლედ ტექნიკურად რო სათვალემინდა. აკ ესე უკეთესია. მოკლედ ეგრეთ წოდებული ხე, რომელსაც თამაში ხედავთ, ტექნიკურად არის sprite. Sprite არის 2D ობიექტი unity-ში, რომელსაც გააჩნია უბრალოდ x და y კოორდინატი, მართალია z-იც, მაგრამ z-ი 2D სამყაროში არ მუშაობს. თითოეულ 2D sprite გააჩნია ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, რის მიხედვითაც საერთოდ ხილვადია ეს ჩვენს unity-ის სცენაში. ეს არის sprite renderer-ი, რომელიც მოიცავს ერთ მთავარ დეტალს. ეს არის RGB, იგივე red, green, blue, წითელი, მწვანე, ლურჯი, ეს არის ის სამი ძირითადი ფერი, რომლიდანაც სხვა ყველა ფერი მიიღება. და სწორედ აქ არის მთავარი დეტალი, RGB-სთან ერთად ემატება A, ანუ alpha, იგივე opacity, რომელიც განსაზღვრავს ამ ჩვენი 2D ობიექტის უხეშად რო თქვა სიმკრთალეს. ანუ ეს მოძრავს სადღაც 0-დან 1-მდე, 10 წერადებში, ანუ 0.1, 0.2, 0.6 და 1 უკვე არის უყოფილი რიცხვი, რომლითაც ძალიანი გამჭვირვალობა შეგვიძლია დავინახოთ 2D ობიექტის. კოდის მიხედვით კი ხეს გააჩნია თავისი box collider-ი. Box collider-ი არის, ასე თქვათ, ზონა, სადაც შეგვიძლია შეჯახების წერტილი დავიჭიროთ. იგივენაირი box collider-ი გააჩნია players და ხის script-ში წერია შემდეგი რამ: როცა player-ის box collider-ი შეხება ხის box collider-ს, ხეზე alpha შემცირდეს. ამიტომ ვიღებთ მსგავს შედეგს. ესე იგი დაიწყო ახალი დღე და მუშაობა დაიწყე ახალი მოდელის ხატვით, რომელიც სრული საშინელება გამოვიდა, მაგრამ ნუ რაც არის, ეს არის მაღაროს მოდელი, სადაც რეალურად შემდეგ მაღაროში შეგვეძლება გადასვლა და იქ რაღაც მატერიალების და რესურსების მოპოვება. ჯერჯერობით მხოლოდ მოდელია, უბრალოდ გადავიტანე unity-ში და ნახე როგორ მოუხდებოდა სცენას. აქვე დავამატებ იმას, რომ რამოდენიმე დღის წინ გავაკეთე კოდის რეფაქტორი, ანუ კოდი, რომელსაც თვლიდი რომ კარგი იყო, სინამდვილეში როცა მოვიძიე best practice-ები unity-ის, მივხვდი რომ ეს კოდი არ იყო იმდენად კარგი, ამიტომ გავაკეთე scriptable object-ები, ესე იგი excel-ში ჩამოვწერე კონკრეტულად რა item-ები აქვს. ამჟამად თამაში მაქვს მხოლოდ რკინის ნაჯახი და რკინის ხმალი. შესაბამისად თითოეულისთვის ცალკე კოდის წერა არ მიწევს. რეალურად ეგორი ერთმანეთისგან გასხვავდება მხოლოდ მონაცემებით, ამიტომ მაგისთვის გავაკეთე scriptable object-ები და რეალურად script-ი არის ერთი. რეალურად ეს არის best practice-ი მსგავსი ფუნქციის
გასაწერად. ახლა გეტყვით თუ როგორ დაასაბსკრაიბოთ Patreon-ი და როგორ გახდეთ ჩემნაირი ჯანკები. მოკლედ, გადადიხართ აი ამ ლინკზე, რომელიც ყველა ვიდეოს ქვეშ იქნება აღწერილი, აი ამ პაკეტს შეიძლება $1 და ისარგებლებთ აი ამ ბენეფიტებით. ასევე თქვენს ტელეფონში არ აქვს მნიშვნელობა Android-ია თუ iOS-ი, გადმოწერთ Patreon-ის აპლიკაციას და აი აქ როცა ჩემი subscriber-ი გახდებით, იქნება აი ეს ჩათი, სადაც ხოლოდ ჩვენ ვიქნებით. Yay! ესე იგი, გავაგრძელე ისევ დეკორაციები ჩემი თამაშისთვის და ნუ გავაკეთე რაღაც მინიმალური დეკორაციები, ერთ-ერთ გამოვარჩევდი მაგათაც ჭას, რომელიც ჩემი აზრით მაპ საკმაოდ მოუხდა, ასევე მზესუმზირა, რომელიც იგივენერად იქცევ როგორც ბუჩქი, ანუ როგაივლი, არ ვიცი, შეიქს აკეთებს, ხმასაც გამოსცემს და ნუ ერთი სიტყვით ლამაზია ეს ყველაფერი და მე პირადად ძალიან მომწონს. შემდეგ გადავწყვიტე რომ თამაში დამემატებია რაიმე ფრინველი, მაგალითად პირობითად ჩიტი, რომელიც უბრალოდ თავისთვის დაფრინავს კონკრეტულ ლოკაციებზე, რაც თამაშს უფრო მრავალფეროვანს და ლამაზს გახდის, გარემოც უფრო გალამაზდება, დავიწყე ჩიტის ხატვა, მაგრამ არაფერი გამოვიდა და ეგრე რომც გამეგრძელებია, აზრი არ ქონდა, იმიტომ რომ AK-ი ანიმაციით ეს ყველაფერი არ გამომივიდა და მჭირდებოდა სპრაიტები. ამისთვის ნახე მოდელი, რომელშიც $1 გადავიხადე და მოდი ახლა დავამატოთ ჩვენს თამაში. მოკლედ კოდი უცხო არა, იმიტომ რომ NPC-ზე, კენტავრიზე უკვე ხოდა კოდი გაწერილი, რომელსაც კონკრეტულ პოზიციებზე დადიოდა, იგივე კოდი გადმოვიტანე ჩიტისთვისაც, მიუთითე კონკრეტული პოზიციები, ასევე გავაკეთე სპრაიტჩით ანიმაციები და მოდით ნახოთ შედეგი. ესე იგი, ამით ეს ვიდეო დასრულებულია. მადლობა ვინც აქამდე მოხვედი და დალაიქეთ ვიდეო. ასევე განსაკუთრებული მადლობა არხის გენერალურ მხარდამჭერის პატრონების ლისტებიდან, ეს არის ფუშვარდი, დამწყები დეველოპერი და დიჯი დაფი.